ლაზარიშვილის სახელობის საოჯახო მედიცინის ცენტრში უფასო სამედიცინო კვლევები ჩატარდა. კვლევები ცენტრსა და ქუთაისის მერია შორის გაფორმებული მემორანდუმის ფარგლებში მოეწყო. უფასო სამედიცინო მომსახურება სოციალურად დაუცველმა ადამიანებმა მიიღეს. მემორანდუმის ფარგლებში უფასო სკრინინგ აქციები საოჯახო მედიცინის ცენტრში უკვე ყოველთვის პირველ შაბათს, ხოლო მწოლიარე პაციენტებისათვის ბინაზე მისვლით ყოველთვის მესამე შაბათს მოეწყობა. ღონისძიების მიმდინარეობას ადგილზე ქუთაისის მერი შოთა მურგულია გაეცნო. ადამიანები, რომლებიც სარგებლობენ საყოველთაო ჯანდაცვით, მათ შეუძლიათ აქ მოვიდნენ და პლუს ის, რასაც საყოველთაო ჯანდაცვა არაფინანსებს, არის რიგი გამოკვლევებისა და კვლევებისა, ისიც უფასოდ ხდება მათთვის მიწოდება, რაც ძალიან კარგია. მუნიციპალიტეტები და მერია ჩაერთო თავის მხრივ, რომ გამოავლინოს ის გაჭირებული და შეჭირებული ადამიანები, რომელთათვისაც მნიშვნელოვანი არის მსგავსი გამოკვლევების ჩატარება, მათ შორის თუ ამ ადამიანებს ტრანსპორტირების პრობლემა აქვთ. ეს არამარტო შეჭირებულ მოსახლეობას ეხება, არამედ თლიანად თერმოსახლეობას. ამიტომ ნაზარიშვილის კლინიკა და პირადად ჩემი ინიციატივა გახლავთ ის, რომ იმ ქვემოქმედების ფარგლებში, რასაც უფასო გასინჯვები ქვია, ყოველი თვის ერთ შაბათ დღეს მომზადდეს ქუთაისის ყველა მოსახლე და მიიღოს კლინიკაში უფასო სამედიცინო მოსახლეობა. მნიშვნელოვანი არის, როგორ არა, ნამდვილად საჭიროებს ახლა მრავალშვილიანი ოჯახებიც და ისე, ვისაც მართლა სჭირდება ახლა მკურნალობა, არა აქვს ხალხს იმ საშუალება, რომ ფასიანებზე იაროს და ძალიან ვისასალმებელია ასეთი აქციები.